გამარჯობა მეგობრებო, წარმოვიდგინოთ რო გვაქვს ქორწილი და ყველაზე საუკეთესო, ყველაზე ლამაზი რაღაცები ავირჩიოთ. 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე. რა თქმა უნდა, გამოიწერე რომ არ დაკარგო და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გავაკეთებთ თითო დატრიალებაზე, თითო რამ ავარჩიოთ და დღეს გვექნება პრინცესული დისნეის მაგვარი ქორწილი. აი წარმოვიდგინოთ რომ მულტფილმია და მულტფილმის მაგვარი დისნეის რო შეეფერება, ისეთი ქორწილი უნდა ავარჩიოთ და ისეთი შესაბამისად ყველაფერი. მაგისთვის აი ეს ფული, როგორც ბაფთა, ნუ ეს სიძეს. კი, დანარჩენი დავატრიალოთ. სიძეს გავუკეთოთ, მოუხდება, კი ბატონო. ვაუ, როგორი პრინცესული გარემოა, შეხედეთ როგორი რესტორანია სუპერ, სუპერ, სუპერ. დავტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. აბა წარმოვიდგინოთ კიდევ რა შეეფერება ამ ყველაფერს და მე მგონი ამ ყველაფერს აი ესეთი ლამაზი ტუფლი ბასანოჩკი შეეფერება. ძალიან ლამაზია. ტორტი და კაბა გვჭირდება ეხლა პრინცესული ქორწილისთვის. მე მგონი აი ეს ტორტი შეეფერება. ძალიან მოუხდება, მე მგონი თან აი ამ გარემოს უხდება ძალიან. კაბა იმედია ეხლა ისეთი იქნება, რომ ვაუ, აღფრთოვანებოდ ვიტყვი და ვნახოთ. სხვათა შორის, აბა რა სიტყვით? მე მგონი ძალიან კარგია. მე ძალიან მომეწონა ბევრი ლაიქები და კომენტარები. აბა თქვენ იცით, გამოიწერეთ ჩვენი არხი და 500 ლაიქის მერე შევხვდებით კიდევ ერთხელ დროებით.